მაესტრო, როლია გამოსმაქმეკერი. გამარჯობა მაესტრო. ალბათ გახსოვარ. ცნობილი მოკრივე ვიყავი. რა, რახან სახლში მომაკითხე, ზნაჩიტ რაღაცა გიჭირს. არა, მე რა უნდა მიჭირდეს კაცო. მე რა ვიცი. ანრი როა, ბესტავაშვილი, გრიზლი. შეხვედრილ ხართ. რაღაცა გილაპარაკნიათ. მგონი რაღაცა ვერ გაიგო, სულელია ეგ კაცი. რაო გრიზლი? მაესტრო, ფაცესთან ჩხუბი შემომთავაზაო. მერე რა არო? ეს ჩემი საქმეა მაესტრო. მაშ მე იკინგით, ერთი ორ კაპიკს ვშოულობ. აგერ ბიჭებმა იციან. რითაც შემიძლია ყველას პატივს ავცემ. ზოგს მე იქარზე ვაჩხუბებ. ზოგსაც საწიწულო ბრძოლას ვაძლევ. ასეთი ბრძოლა თვალით არ მინახავს. არ გამოვა ასე. არ გამოვა. ქვეყანა ჩალით ხო არაა დახურული. ეს ორგანიზაციაა მაესტრო. ნეტა გიგა აქ იყოს. გიგას თავი დაანებე შენ გუშინ ჩამოთრეულო ბოქსიორო. შენ რა, მატჩმეიქინგს ვის ასწავლი? მე მასწავლი მატჩმეიქინგს? მე რა, მე ისეთი რა ვთქვი? გრიზლიზე რა თქვი? არაფერი. გრიზლიზე რა თქვი, გრიზლიზე? სულელია მეთქი. ანუ შენ თვალში მე ვარ სულელი, არა ბიჭო? ეხა ამისთვის რა გეკუთვნის? აქვე მოგამტვრიო ყბა თუ გამას მაყურებლის წინაშე ქცემო ხვალ? მაესტრო. მაესტრო არ უნდა მაგას. აი მაგ ჩხუბს სატიტულო ბრძოლას დაამატებ ზეიდან და ხვალ ამომიცუნცულებ შენი ფეხით ქსანის ორ ნომერში გამა ფაით ჰოლში. დავა ეხლა. დავა. მზეს უპოვნი ფერს იპოვნი თვალებს ნათელს გადააფარებნელს იტყვი ახალს და არ დაივიწყებ ძველს. მე ვიცი რომ შენ შეიყვარებ მთვარეს და მზეს უპოვნი ფერს იპოვნი თვალებს ნათელს გადააფარებნელს იტყვი ახალს და არ დაივიწყებ ძველს.